დრო გადავინა სლოთ კიდევ უფრო ალბათ გემრიელ ნაწილზე, იმიტომ რომ ეს ხალბატონი ძალიან ბევრ ადამიანს მოწონს და უყვარს მისი შემოქმედება, ისევე როგორც ჩვენ სტუმარს ქეთი თოფურია მომღერალი. გთხოვთ ხალბატონო ქეთი, მოგზამით, დაბრუნდით, მოგესალმებით. ჩვენ ესე ვთქვათ, აქვე მინდა ვუთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ გადაცემის დასასრულს ერთ ძალიან ლამაზ სიმღერას შემოგთავაზებს ჩვენი სტუმარი და ბარბარა. დღეს მისი დაბადების დღეა. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ეს მომღერალი ძალიან გიყვართ, იმიტომ რომ სხვანაირად შეიძლება იყოს. მე ვთვლი, რომ ადამიანი ვიღაცის შემოქმედები და რაღაცას ვასრულებს, იმ ადამიანზე რაღაცა იცის და იგი მოწონს. ხო ესე, თუმცა თქვენი გარეგნობიდან გამომდინარე, სულ სხვა პერსონაჟი დავხატე ეხლა. გედახმებია. ორივე ძალიან მიყვარდა ყოველთვის, ლაიზა მინელი და ბარბარა სტრეიზენდი. და ეხლა მე უნდა გავიხსენო აუცილებლად 60-იანი წლები, რადგან ნუ მანდო სტუდენტი ვიყავი. Да, პირველი შეხვედრა ეკრანზე და არა ჩანაწერით ბარბარა სტრეიზენდთან იყო. რასაკვირველია, სასაცილო გოგონა ეს პირველი მისი კინო როლი. Ну, მე მოგეხსენებათ, უცხო ენათა ინსტიტუტის სტუდენტი ვიყავი და მე და ჩემი მეგობარი, მახსოვს, ნანა მიქაბერიძე, გიგა მიქაბერიძის დედა სხვათაშორის. აი, ყველა სეანსზე სტრებოდით. აი, ერთ კინოთეატრში გადიოდა, იქ ესტრებოდით გალურჯებამდე, მე თუ ბარბარა. კინოთეატრში იქით რა საქმე იმაშია, მე ყოველთვის მღეროდი. და ინგლისური სიმღერა ყოველთვის ძალიან მიყვარდა და უცხო ენათა ინსტიტუტის ანსამბლშიც უცხო ინგლისურად მღეროდი. და რასაკვირველი ეს იყო, აი ძალიან ძლიერი ემოცია. ნამდვილად ძალიან ძლიერი ემოცია, იმიტომ რომ მაშინ ჯერ კაბარე არ იყო გამოსული და აი კაბარე რო გამოვიდა, მე დაიწყო ჩემი აღზრდა. და ოთარ ყუფუნია, ჩემი მეგობარი, რომელიც ყველა ჩემი არანჟირების ავტორია და ჩვენ ჯაზ დუეტიც გვაქვს, ნუ მე და ოთარი ერთად მუსიცირებთ საერთოდ. აა შექმნა არჩეულებრივი არანჟირება სიმღერისა Luck Be a Lady. Luck Be a Lady. ერთი რამ მინდა გითხოთ. არ არის ხოლმე რთული, აი თქვენთვის მაგალითად, ან ვინმესთვის, როდესაც აი თქვათ, აი ესეთი დიდი მომღერლის შემოქმედებას ეხებით ხოლმე. არის რაღაცა, აი თქვენ ფიქრობთ ხოლმე, არა, არ მინდა დავანებოთ თავი, თუ აი თამამად გავ ხოლმე, ასეთ დაბიჭრო, აი თქვათ. არ დგამ თამამად ასეთ ნაბიჯს. ეხლა მე პირადად ელა ფიჯერალდის რეპერტუარს კი არა, აი არ ვეხები. და მაქსიმალურად ვცდილობ მე და ოთარი მაჯაზური თემები პრაქტიკულად ეხლა არ შეიძლება თქვა რომ არ მოვისმინო, რაღა ყურში გვაქვს უბრალოდ გამორიცხულია, მაგრამ აი ძირითადად იცით რას ვდილობ, ძირითადად ვდილობ ვისწავლო ნოტებიდან და შემდეგ დავივიწყო ის შესრულება, იმიტომ რომ ყურმა აი ყურს აქვს ეს უნარი რომ დაივიწყოს რაღაც შესრულება და ამიტომ აი და გარდა ამისა არსებობს კრეატიული მომენტი, ხო? ნუ შენ ну имитатори ხომ არ ახარ მომღერალი არა მართალია და დამთავრდა ამით თუ აქ ხალბატონს თავის რაღაცა თვითმყოფადობა ალბათ დამეთანხმებით თუ შესახედავად ხო აი ბარბარას შეხედავთ თუ ხმა მე მომწონს ძალიან უბრალოდ შეგვიძლია ვთქვათ ნიჭიერი ხალბატონია მე არ თქვი ხო გადაცემის დასაწყისში და ერთხელ მინდა გავიმეორო რომ ეს ხალბატონი დღესაც რჩება ერთ-ერთ ყველანაირი გამოკითხვით ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ხალბატონად, თუ საესტრადო მის კარიერას ავიღებთ, თუ თეატრის კარიერას შევეხებით და ასევე კინოს გარეშე ალბათ წარმოუდგენელია ბარბარა იმ კინო როლებით, რაც ჩვენ გვახსოვს, იგივე სასაცილო გოგონა, იგივე Hello Dolly, რომელიც ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი მიუზიკლია და ბევრი ოსკარით, ბევრი გრემით, ემი უამრავი და სხვათა შორის აი უნდა აღნიშნოთ ამ ხალბატონის შემოქმედებიდან, რომ ყოველთვის ძალიან განიცდის, როდესაც მას უნდა გააკეთოს დანიშნოს კი არა და უკვე უნდა რომ გააკეთოს ხოლმე კონცერტი. 2-3 წელი ემზადება, იმიტომ რომ მორალურად უნდა მოემზადო და სადღაც შიშიმა ყოველთვის მაყურებლისო. რა საინტერესოა. ნიჭიერი ადამიანი, მე მსმენია საუბრობენ მის უხასიათობაზე, აი თქვა კარგად გეცადინება. არ შემიძლია ლადოს ნათქვამს არ გამოვეხმაურო. ადამიანებს მიაჩნიათ რომ თავი არის გარეგნული ეფექტი და ხმა. არა, გამეთანხმეთ. ფრენკ სინატრას ვოკალი თქვენთვის ჩვენთვის ყველასთვის ძალიან ახლობელია, მაგრამ იცით აი სიმღერა One for my baby. ვერამინ ვეღარ შეასრულა ფრენკ სინატრას გარდა, იმიტომ რომ აქ აი ვოკალურ მონაცემებზე არ არის, აქ მთავარია მანერა, მთავარია ინტელექტი.
ნართალია, გეთანხმებით აბსოლუტურად ნართალია. და იცი რა, ადამიანის რაღაცა უნდა ინტელექტი ის აუცილებლად ძალიან ბევრს ფიქრობს და ანგარიშს უწევს საზოგადოებას. თორემ ერთ სიმღერას ჩავწერდა, ეხა დღეს უკვე ხვალო ასკლავი ვარ, ესე არ არის. კონცერტებისთვის წლები ემზადებ, იმიტომ რომ ისინი პატივს ცემენ საზოგადოებას. კიდევ ერთ ხორთავს. და შესაბამისად ჩვენგან ღებულობენ აი ამ პატივის ცემას. ეს ხომ იყო მსოფლიო მეგავასკლავი, ეს ხომ არ არის აი ესე უბრალოდ გუშინ დავიძინე რაღაცა. წავედი სანო სტუდიაში სიმღერა ჩავწერე, დღეს ხვალ ვიმღერე და ზეგ ვარსკლავი ვარ. ესე ხომ არ ხდება. რა თქმა უნდა. აქ როგორ არ ხდება დიდი ინტელექტი, ამას იმდება მაგრამ. რა უნდა მაგას? და სიყვარული კიდე, რომელსაც შენ გასცემას იმდრავ. ვართალია და კიდევ ერთი უნდა ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე ზვირადღირებულ მომღერალ ქალბატონად ჩება, მე რო გადავხედე ესე ვთქვათ მის კონცერტებზე ბილეთები რაღივდა, ეს ვერც დავიჯერე, იმიტომ რომ ხანდახან აღწევს ხოლმე, მაგალითად რამოდენიმე ხნის წინ იყო ლონდონში კონცერტი, სადაც ბილეთის ფასმა მიაღწია 2000 ფუნტს. ეს ძალიან ზვირია. აშენ რო იყავი ეს კონცერტი? ხო, კი. მე უნდა აღნიშნო, აი თქვენ ფრენკ სინატრა ახსენეთ, არ შემიძლია არ თქვა, რომ ეს ის ქალბატონიაო მის ბიოგრაფიაში წერია, რომელმაც დაჩრდილა ფრენკ სინატრას პოპულარობაო. სადღაც შეიძლება დავითახოთ კიდევაც ამისა და აქვე სანამ რეკლამას ვნახავ და სანამ რეკლამის შემდეგ ჩვენ შევასრულებთ ამ სიმღერას, არ შემიძლია ჩვენ მაყურებელს აქვე არ დავაანონსო, იმიტომ რომ თქვენ ელა ახსენეთ ჩემთვის უპირველესი ქალბატონი ზოგადად მუსიკალურ ისტორიაში, ხვალ ამ ქალბატონის დაბადების დღე და ხვალ ელა ფიჯერალდზე ვისაუბრებ, ასე რომ იყავით ჩვენთან ერთად და კიდევ ერთი არ შემიძლია არ მივაქციოთ თქვენი ყურადღება ამ უნიკალურ ჩანაწერს, რომელსაც ახლა უსმენთ. ეს არის ფაქტობრივად მისი კარიერის დასაწყისი, ბარბარასი, სადაც აი ეს ჯაზურად მართლაც თავის კომპოზიცია და მანერით, რასაც ახლა ჩვენ გვქედავთ, ასრულებს. შესანიშნავი ქალბატონი ულოცავს მას და მის თაყვანისმცემლებს დაბადების დღეს. ახლა მოდი ვნახოთ რეკლამა და შემდეგ დაბრუნდეთ ეთერში. ჩვენი გადაცემა, რომელიც ფაქტობრივად უკვე სრულდება, უცებუთრა ჩვენს მაყურებელს, თუ რა მოუმზადეთ, სანამ შემოგთავაზებთ ჩვენი სტუმარი არაჩვეულებრივ სიმღერას. ანუ ჩვენ მოამზადეთ დღეს ქათმის რულეტი ომლეტთან ერთად. მარტივი მოსამზადებელია, ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ, ძალიან ლამაზია. დიდი მადლობა რესტორან ოვალს, რომელიც ყველასთვის ხელმისაწვდომია და რომელიც ხუთვარსკვლავიანი პირველი და ერთადერთი რესტორანია საქართველოში. ჩვენ მაყურებელს დავემშვიდობოთ ხვალამდე, ხვალ როგორც წესი ძალიან საინტერესო თემებს გიმზადებთ, როგორც აღნიშნე ელა ფიჯერალდი, ერთ-ერთი სასაუბრო თემა იქნება. სრული თუ არა? ლადოს ხელმისაწვდომი ჩვენ ხვალ ესე არ მომემზადოს. კი, ჩვენ ხვალ არ მემზადებით, ხუმრობ რა თქმა უნდა, ჩვენ მემზადებით. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა ჩვენ მაყურებელს, ჩვენ მრავალრიცხოვან სტუმრებს და დიდი მადლობა ქალბატონ ქეთის, რომელიც შეგვისრულებს ბარბარას სტრეიზანდის სიმღერას, ხო? სიმღერის სახელწოდებით Luck Be a Lady. ეს ჩვენთვის არის, სწორედ, ასე რომ ხვალამდე და გისმენთ. They call you Lady.
yet before this evening is over, you might give me the brush. You might forget your manners, you might refuse to stay. And so the best that I can do is pray. Luck be your lady tonight. Luck be your lady tonight. Like if you ever been a lady to begin with. Luck be your lady tonight. It isn't fair, it isn't nice. A lady doesn't wander all over the room and blow on some other guy's dice. So let's keep the party polite. Never get out of my sight. Stick with me, baby, I'm the girl that you came in with. A song. Lady wouldn't marry.